ქალს ბრიტანეთიდან 35 წლის 35 კვირის ფეხმძიმეს ბელა მეი კალი საპროცესო გარიგება გაუფორმდა აღიარების სანაცვლოდ. ის ამ დრომდე იყენებდა დუმილის უფლებას, კატეგორიულად გამორიცხავდა იმ ბრალდებას, რომელსაც მას საქართველოს საგამოძიებო უწყება ედავებოდა დიდი რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერებების შემოტანას ქვეყანაში, თუმცა მას მოუწია ამ ყველაფრის აღიარება სანაცვლოდ იმისა, რომ 2 წელიწადი დაყოს მან საქართველოს ციხეში. 500,000 ლარი უკვე შეტანილია. ბელა მეიკალის დედამ როიტერთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ახლა ელოდებიან დასტურს საგამოძიებო უწყებისგან ჩაირიცხა თუ არა თანხა, აისახა თუ არა ეს თანხა ანგარიშზე და ამის შემდეგ ეცოდინება დაზუსტებული პასუხი. თუმცა დაზუსტებით ადვოკატი დარწმუნებულია, რომ 2 წლის განმავლობაში ქალი, რომელსაც 20 წლამდე უვადო პატიმრობა ემუქრებოდა, 2 წელიწად მოიხდის ქალთა დაწესებულებაში და ამის შემდეგ მას შეიძლება დატოვოს უკვე კოლონია. 35 კვირის ორსულია ბელა მეიკალი, 20 წლის ახალგაზრდა ქალი, რომელსაც საქართველოში დაადეს ხელბორკილი, დიდი რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერება აღმოაჩნდა, როგორც საგამოძიებო უწყება ამტკიცებდა მას, თუმცა ის პირველივე დღიდან და ადვოკატიც აპელირებდნენ იმაზე, რომ ნარკოტიკული ნივთიერება მას არ შემოუტანია, საკუთარი ნებით ის აიძულეს და გამოამგზავრეს საქართველოში ტაილანდიდან. About 187,000. ჩვენ ვადასტურებთ, რომ გარკვეული ფინანსები ნამდვილად გაიგზავნა, თუმცა მათ უნდა დაამტკიცონ, რომ მიიღეს. მას დიდი შესახედაობა აქვს, ის ფეხმძიმე და მაგრამ ძლიერად გამოიყურება. ჩემი დაცვაში ბელა მელი ქალი, რა თქმა უნდა, აკმაყოფილებს ყველა იმ პირობას და მან მიიღო შეთავაზებული წინადადება, რომლის საფუძველზეც გაფორმდება საპროცესო შეთანხმება. შედგა აღნიშნული პირობების შეთანხმება, რომელიც დადასტურდება უკვე მოსამართლის მიერ 3 ნოემბერს. საპროცესო შეთანხმება ფორმდება, როდესაც ბრალდებული ბრალს აღიარებს სრულად, თავს ცნობს დამნაშავედ წარდგენილ ბრალდებაში და მისაღები იქნება ბრალდების მხარის, ანუ პროკურორის მიერ შეთავაზებული ის პირობები, რაზედაც კანონით გათვალისწინებული მოთხოვნების საფუძველზე ბრალდების მხარეს თავაზობს ბრალდებულს. 3 ნოემბერს არის ბოლო სასამართლო პროცესი ჩანიშნული ბრიტანელი ქალის საქმეზე და სავარაუდოდ 3 ნოემბერსვე დასრულდება ამ საქმეზე მსჯელობა. ბელა მეიკალი 2 წლის განმავლობაში დარჩება ქართულ ციხეში და მას სავარაუდოდ უკვე ბავშვის გაჩენა მოუწევს სწორედ საპატიმროში.